სამშენებლო კომპანია დექსუსისგან დაზარალებული ამხანაგობის დამფუძნებელმა თავი მოიკლა. გიორგი ზურაბაშვილიშვილი ამბობს, რომ მიზეზი დექსუსთან არსებული დავებია. მისივე მონაყოლით დეველოპერულმა კომპანიამ თაბუკაშვილი 88 დამფუძნებელთან ყველა ხელშეკრულება დაარღვია, ბოლოს კი ზურაბაშვილს ბინაც დაუყადაღა. გიორგი მანჯავიძე არკვევს დილიდან მომხდარის დეტალებს. დამასახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. გიორგი, რა ინფორმაციის მოპოვება შეძელი ამ დროისთვის? თამთა გამარჯობა. გიორგი ზურაბიშვილმა თვითმკვლელობით სიცოცხლის დასრულ გუშინ დაახლოებით 5:02 საათისთვის დაასრულა. რაც შეეხება ოჯახის წევრებს, ჩვენ ვესაუბრეთ მის შვილს ტელეფონით, თუმცა მათ გადგვისხადეს, რომ სატელევიზიო კომენტარისგან თავს შეიკავებენ, თუმცა ტელეფონში ასევე აღნიშნეს, რომ ისინი ამ ადამიანის თვითმკვლელობას კომპანია ცენტრპოინტს და დექსუს უკავშირებენ. საქმე იმაშია, რომ გიორგი ზურაბიშვილი ამხანაგობა თაბუკაშვილი 88-ის ერთ-ერთი დამფუძნებელია, რომელიც კომპანია ცენტრპოინტთან ერთად თაბუკაშვილის ქუჩაზე საცხოვრებელი კორპუსის კომპლექსს აშენებდა. თუმცა ცენტრპოინტმა შეგახსენებთ, რომ 2008 წელს თავი გაკოტრებულად გამოაცხადა და უკვე მართლობაში 2010 წელს შემოვიდა კომპანია დექსუსი, თუმცა მათ ამხანაგობა თაბუკაშვილი 88-დან დადებული ხელშეკრულება არ შეუსრულებიათ. რაც შეეხება თავად კომპანია დექსუს, ჩვენ ვესაუბრეთ მის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს, კომპანიაში კომენტარისგან თავს იკავებენ, თუმცა ამავე დროს აცხადებენ, რომ მათ ეჭვიეპარებათ იმაში, რომ ამ ადამიანის თვითმკვლელობა რაიმე სახით შეიძლება დაკავშირებული იყოს კომპანიასთან. სხვა მეტი ინფორმაცია ჯერჯერობით ამ დროისთვის არ გვაქვს და დღის განმავლობაში ჩვენ ვეცდებით ზუსტად დავაზუსტოთ, თუ რა გახდა ამ ადამიანის თვითმკვლელობის მიზეზი. ეს იყო გიორგი მანჯავიძე. თემის დეტალები ნახეთ უფრო ვრცლად 3 საათზე.